ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. სუგდიჩი დღეს ვაქერნობის დღესასწაული აღინიშნება. ფოჩი დღეს რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. Radio Tinatis საინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას სტუდიაში ათიაშონია. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთი მაღალი თანამდებობის პირი ესწრება ამ დღესასწაულსაც მიმართა ცაიშისა და ზუგდიდის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე გერასიმემ ზუგდიდში ვლაქერნობის დღესასწაულზე მყოფ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით ცაიშისა და ზუგდიდის ეპარქიის მიტროპოლიტმა ირაკლი ღარიბაშვილს დღესასწაულზე დასწრებისთვის მადლობა გადაუხადა და უთხრა რომ მიესალმება მთავრობის მეთაურის სურვილს შეისწავლოს აფხაზური ენა. თქვენ ერთხელ თქვით რომ აპირებთ შეისწავლოთ აფხაზური ენა, ამ უდიდესი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, რადგან აქედან აფხაზეთის რამდენიმე კილომეტრში აღნიშნა მეუფე გერასიმემ. ვლაქერნის ღვთისმშობლის ხატის ტაძარში შეკრებილ მომლოცველებს დღესასწაული მიულოცა ირაკლი ღარიბაშვილმა და იმედი გამოთქვა რომ სულ მალე ვლაქერნობას აფხაზებთან ერთად ვიზეიმებთ. ის რომ ღვთისმშობლის კვართი საქართველოში ინახება, გვაკისრებს დიდ პასუხისგებლობას, ჩვენ განსაკუთრებულად უნდა მოვეპყროთ ამგვარ სიწმინდეს და მადლობა ვუთხრათ უფალს ყველაფრისთვის. გილოცავთ დღევანდელ დღეს, გისურვებთ სულიერ სიმტკიცას, თქვა პრემიერმა. საზეიმო წირვის დასრულების შემდეგ ზუგდიდისა და ცაიშის ეპარქიის მიტროპოლიტმა მეუფე გერასიმემ ირაკლი ღარიბაშვილმა მისი ოჯახი დაალოცა და მათ ღვთისმშობლის მფარველობა უსწურვა. გარდა ამისა სასულიერო პირებმა ირაკლი ღარიბაშვილს ღვთისმშობლის კვართის ხელით შეხების ნება დართეს. შესაბამის ფოტომასალას პრემიერის პრესსამსახური ავრცელებს. De facto აფხაზეთში ოპოზიციური ძალების ბლოკი შეიქმნა, მაშინ შევიდნენ პოლიტიკური პარტია ამცახარა, სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური კვლევების ფონდი აპრა, საზოგადოებრივი ორგანიზაციები ქალები პოლიტიკაში და აბზანხარა. ფონდ აპრას წარმომადგენლის აბსლან ბჟანიას თქმით, ბლოკი რესპუბლიკაში გართულებული საზოგადოებრივი პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გამო შეიქმნა. ეს აფხაზეთის ხელისუფლების არა კომპეტენტური პოლიტიკის შედეგია, რომელმაც მოგვიყვანა მძიმე მდგომარეობა და როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე აფხაზო-რუსული ურთიერთობა ობების გაუარესებამდე. ამბობს ბჟანია, მისი სიტყვებით გაერთიანება არსებული კრიზისის გადასალახავად შეიქმნა. ლიტვის საგარეო საქმეთა სამინისტრო განცხადებას ავრცელებს რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ 10 ივლისს გორის რაიონის სოფელ წითელუბნის და ოკუპირებული ახალგორის რაიონის სოფელ ორჭოსანის მიმდებარე ტერიტორიაზე საზღვრის აღმნიშვნელი ბანერების უკანონო აღმართვის ფაქტის თაობაზე. როგორც განცხადებაში აღნიშნული, ლიტვა კიდევ ერთხელ ადასტურებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტის მტკიცე მხარდაჭერას. ოქტომბერში საქართველოს 300-მდე მაღალი რანგის სტუმარი და ბიზნესმენი ეწვევა თბილისი აბრეშუმის გზის ფორუმს უმას პინძლებს საორგანიზაციო საკითხების კომისიის ხდომაზე პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით მთავრობის ადმინისტრაციაში თათბირი გაიმართა. ფორუმის პირველ დღეს გაიმართება თემატური პანელები და დისკუსიები, მეორე დღე კი აბრეშუმის გზის შემადგენელი ქვეყნების პროდუქციის გამოფენას და საქართველოს საინვესტიციო ფორუმს დაეთმობა. ლარი დოლართა მიმართებაში ისევ გაუფასურებულია ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით. $1 ღირებულება 2 ლარი და 26 თეთრია. გუშინ კი იყო 2 ლარი და 24 თეთრი. ცვლილებამ ეროვნული ბანკის ძველ და ახალ მონაცემებს შორის 0.4 მიათასადი თეთრი შეადგინა. ფონიჭალაში დღის მეორე ნახევარში 40 ჰექტარამდე ტერიტორიას ხანძარი გაუჩნდა, დაიწვა მხოლოდ მიწის ზედაპირი და ცეცხლის შენობებს არ წაკიდებია. ხანძრის ლოკალიზებას მეხანძრე მაშველების 12 ეკიპაჟი ცდილობდა ტერიტორიაზე ცეცხლის მცირე კერების ლოკალიზებას ახდენენ. საგანგებო სიტუაციების მართვის აგენტოს ხელმძღვანელის ზვიად ქაწაშვილის თქმით, სავარაუდოდ ხანძარი მოქალაქეთა დაუდევრობის შედეგად არის გაჩენილი. ნიუ-იორკის 1000 საუკეთესო რესტორან შორის ერთ-ერთი ქართული Old Spill's Garden-ი მოხვდა წელს Business Insider-ი. გინდა შეიტყო სად მიირთვათ ნამდვილი ქართული კერძები ნიუ-იორკში. ეწვია ძველი თბილისის ბაღწერს გამოცემა რესტორანი Blacker's 174 ნომერში მდებარეობს. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხაილ გიორგაძე დღეს ფოჩი რიგით პირველ რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალის გახსნის ცერემონიას დაესწრო. რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალი ფოჩი 15-დან 25 ივლისის ჩათვლით გამართება. აქ მონაწილეობენ როგორც საქართველოს, ასევე იტალიის, ბელორუსის და პოლონეთის რეგიონული თეატრები. მიხაილ გიორგაძე დღეს ასევე ზუგდიდში ვლაქერნობის დღესასწაულს დაესწრო. ახალი ამბები რადიო ოცნათის ეთერში თია შონიამ გაგაცანით დროებით. Ain't no sunshine when she